გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩემ მოხსენების პირველ ნაწილს დავუთმობ ანალიზ ვითარებას პუჩამდე, თავად პუჩს და პუჩის შედეგებს და მერე ვიტყვი თუ რას უხადის ეს გამოწვევები თურქეთ შიდა და საგარეო ასპარეზზე. როგორც წინა გამომსვლელმა მოგახსენათ, 2002 წლიდან თურქეთს მართავს სამართლიანობისა და აღმავლობის პარტია AKP. Da, am trus აღინიშნება ორი ტენდენცია თურქეთში. Ერთის მხრივ, დემოკრატიზაციისა და ევროინტეგრაციის ეგიდით თანმიმდევრულად მიმდინარეობს სამხედროების ძალაუფლების შემცირება, ხოლო მეორე მხრივ აღინიშნება ერდოღანის ტენდენცია, ზარდი ტენდენცია ხელისუფლების ცენტრალიზაციისკენ, რისი უკანასკნელი მაგალითიც არის საკონსტიტუციო ცვლილებების ჯერ კიდევ ეს პუჩამდე იყო მოთხოვნა, რომ თურქეთი საპარლამენტო და საპრეზიდენტო რესპუბლიკაზე გადავიდეს. ასეთ ვითარებაში 15 ივლისს ღამე ოფიციალური ცნობებით 9000-მდე სამხედრომ უშედეგოდ სადა ხელისუფლების ხელში აღება. დეტალებს აღარ მოვყვები, თქვენ ტელევიზიით ნახეთ რაც მოხდა და როგორც მოხდა. საინტერესოა თავად პუჩის შედეგები. როგორც ასევე წინა გამომსვლელმა თქვა, დაიწყო სახელისუფლებო აპარატისა და სამხედროების წმენდა. დათხოვნილია დაახლოებით 60000-მდე კაცი, აქედან 42000 არის განათლების სისტემაში, 15000-მდე კაცი არის დაპატიმრებული, მათ შორის 2000 მოსამართლე, 2700 ოფიცერი, გენერალიტეტის 40%. დახურულია 60-მდე მედია საშუალება, საგანგებო მდგომარეობაა თურქეთში და წინასწარი პატიმრობის ვადა გაიზარდა 4-დან 30 დღემდე. ასეთ ვითარებაში რა გამოწვევები ელოდება თურქეთს შიდა და საგარეო ასპარეზზე. პირველ რიგში შიგნით გამწვავდება დაპირისპირება ეთნიკურ უმცირესობებთან. მოგეხსენებათ უკვე არის მონაცემები, რომ რამდენიმე მიტინგის დროს დაარბიეს ალევები დასახლებული რაიონები, ალევები ეს არის უმცირესობა თურქეთში, რომელიც დაახლოებით 20 მილიონია. ასევე ერდოღანი როცა შეხვდა საპარლამენტო ოპოზიციას, არ იყო მიწვეული თურქულ მემარცხენე ხალხთა დემოკრატიული პარტია, რაც ნიშნავს, რომ ალბათ გაგრძელდება დაპირისპირება ქურთებთან. ამავდროულად, როდესაც ეს სახელმწიფო ბიუროკრატია ჩანაცვლდება პრეზიდენტისადმი ლოიალურად განწყობილი პირებით, დიდი ალბათობით გაიზრდება, ასე ვთქვათ, ხელისუფლების კონსოლიდაციის სურვილი. ამავდროულად სამხედროების ნეიტრალიზაცია, როდესაც თურქეთში სამხედროები განიხილება როგორც სეკულარიზმის ბასტიონი, ძალაუნებურად გამოიწვევს დაპირისპირებას ან ასე ვთქვათ აღშფოთებას სეკულარ თურქებსა და ალბათ ასე ვთქვათ უთანხმოებას სეკულარ და არასეკულარ თურქებს შორის ასევე გაიზრდება. ასევე საინტერესოა რა ვითარება საგარეო ასპარეზზე. პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები იყო პირველი ქვეყანა, ვინც დაგმო პუჩი, თუმცა ამ დღეებში უკვე გაისმა ამერიკელი სამხედროების შეშფოთება, რომ თურქი სამხედროების წმენდამ შეიძლება შეაფერხოს მათ შორის ანტიტერორისტული თანამშრომლობა. მოგეხსენებათ, თურქეთის სამხედრო ბაზები არის მთავარი ბაზა, რომლიდანაც ამერიკის ავიაცია ახორციელებს საავიაციო შეტევებს ისლამურ სახელმწიფოზე. და ასევე ძალიან დიდი განხეთქილების ვაშლი იქნება გიულენის ექსტრადიციის საკითხი, იმიტომ რომ უკვე თურქეთის პრეზიდენტმა გადაწყდა, რომ და უკვე თურქულ პრესაში იწერება, რომ ამერიკის დაზვერვა იდგა პუჩის უკან და უკვე ოფიციალურად გაგზავნილია ექსტრადიციის მოთხოვნა, მაგრამ ამერიკული კანონმდებლობის გათვალისწინებით ამან შეიძლება რამდენიმე თვიდან რამდენიმე წლამდე გასტანოს და მით უმეტეს თუ იქნება ვარაუდი, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე, დიდი ალბათობით ამერიკამ შეიძლება არ გადასცეს გიულენი თურქეთს, რაც უფრო გაამყარებს ეჭვს თურქეთში, რომ თურქეთის გარკვეულ ნაწილში, რომ ამერიკა იდგა პუჩის უკან. შემდეგ ევროკავშირმაც ასევე დაგმო პუჩი, მაგრამ ასევე განაცხადეს, რომ ლაპარაკი სიკვდილით დასჯის აღდგენაზე საბოლოოდ დაუსვამს წერტილს მოლაპარაკებებს გაწევრიანებაზე. და ასევე
ხოთაშორის დღეს იყო განცხადება თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა რომ თუ თურქეთი ოქტომბრისთვის არ მიიღებს ვიზა ლიბერალიზაციას ის უარს განაცხადებს შეასრულოს სირიელ ტოლვილებთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმება. ამიტომ ვფიქრობ რომ ასევე ევროკავშირი ფრთხილად იქნება, იმიტომ რომ მის სასიცოცხლო ინტერესებშია რომ თურქეთმა შეასრულოს ეს მოგახსენება 3.5 მილიონი ტოლვილია თურქეთში სირიელი. რუსეთთან მიმართებაში შერიგება ჯერ კიდევ პუჩამდე დაიწყო. Საინტერესოა 9 აგვისტოს ერდოღანი და პუტინი ერთმანეთს ხვდებიან. მე მგონი ერთ-ერთი პირველი ლიდერი იქნება, ვისაც ერდოღანი შეხვდება პუჩის შემდეგ. Da, tu დასავლეთის კრიტიკა გაიზრდება თურქეთისადმი, სავარაუდოა რომ შეიძლება უფრო დაახლოვდნენ თურქეთი და რუსეთი. ასევე გუშინ იყო დაუდასტურებელი ცნობები რომ სირიის საკითხზე შეიძლება მორიგება მოხდეს თურქეთსა და რუსეთს შორის. განსაკუთრებით საინტერესოა რომ ასადის არმიამ ასე ვთქვათ მოახდინა ალეპოს აჯანყებული ნაწილის ალყა შემოერტყმა და თუ ალეპო დაეცა დიდი ალბათობით სირიელ მეამბოხეებს კარგი დღე აღარ ელოდებათ. Da, ასევე მოკლევადიან პერსპექტივებში ვინაიდან თურქეთის არმია დასუსტებულია სირიის სამოქალაქო ომში ასადის ხელისუფლების გარდა ასევე დიდი ალბათობით ქურთებიც გარკვეულ წარმატებებს მოიპოვებენ, მოგეხსენებათ ისინი უკვე ახდენენ ევფრატის ფორსირებას და იღებენ ქალაქებს ევფრატის დასავლეთით. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში ვიდაიდან ეს გენერალიტეტი რომელიც დღეს ან დაპატიმრებული ან დათხოვნილია იყო ერთ-ერთი მთავარი წინააღმდეგი სირიაში პირდაპირ სამხედრო ინტერვენციის სირიაში არასაფრენი ზოლის ზონის შექმნის, თუ სირიის სამოქალაქო ომი გაგრძელდა შეიძლება საკუთარი ლოიალისტებით დაკომპლექტებული გენერალური შტაბით გაცილებით გაუადვილდეს ერდოღანს სამხედრო ოპერაციის განხორციელება სირიაში. დიდი მადლობა. Первый лекси мне დაიწყო საუბარი თურქეთის პოლიტიკურ სპექტრზე, რომ დაახლოებით შემოგვიქნა წარმოდგენა თუ როგორ თუ რა განაპირობებს ხელოვნურ სიტუაციაში თურქეთის ხელისუფლების შედარებით ძლიერებას. სანამ პოლიტიკური პარტიების მიმოხილვაზე გადავიდოდეთ, უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. თურქეთში არის სოფლიოში ყველაზე მაღალი საარჩევნო ბარიერი 10%. ეს ერთის მხრივ დაწესდა იმისათვის, რომ პარტიის პარლამენტის მრავალ პარტიად დაშლა დაებრკოლებიათ, მაგრამ დღეს ამან გზა გაუხსნა პარტიების შიგნით სერიოზულ დაპირისპირებას, რაც განაპირობებს დღევანდელი თურქეთის ოპოზიციის ასეთ დაგსაქსულობას. ოპოზიციას რაც შეეხება, მე აღარ შევჩერდები მართლ სამართლიანობისა და აღმავლობის პარტიაზე, რომელზეც ვფიქრობ უკვე ისაუბრეს, და დავიწყებ პირდაპირ ოპოზიციის მიმოხილვით. ოპოზიციიდან საპარლამენტო პარტია უნდა გამოვყოთ პირველ რიგში. ესენია პირველ რიგში რესპუბლიკური სახალხო პარტია, ქემალისტური პარტია სოციალ-დემოკრატიული ტენდენციებით დამორპარტა შორის უკვე სერიოზული განხეთქილების ნიშნები შეინიშნება, რასაც შევესწარი ხალხთა დემოკრატიული პარტიის წევრებსაც იმუნიტეტის მოხსნასთან დაკავშირებული კენჭისყრის დროს, როცა პარტიის ლიდერებს დეპუტატთა უმეტესობა მხარი არ დაუჭირა და შემდეგი საპარლამენტო პარტია ეს არის მემარცხენეთა და ქურთთა გაერთიანება ხალხთა დემოკრატიული პარტია, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა ჯერჯერობით ვერ ახერხებს ისეთ წარმატებით დაუპირისპირდეს მის წინააღმდეგ მიმართულ პროპაგანდას, რომ ისინი არიან მხოლოდ და მხოლოდ ტერორისტების კოსტუმიანი საპარლამენტო ფრთა. და ბოლოს ეს არის ნაციონალისტური მოძრაობის პარტია, რომელიც მას შემდეგ, რაც თურქეთის მთავრობა შეწყვიტა ეგრეთ წოდებული სამშვიდობო პროცესი ქურთთა მოხებულებთან, ფაქტობრივად ხელისუფლების თანამაცი წარმოადგენს. და აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. ნაციონალისტური მოძრაობის პარტიის ლიდერ დევლეთ ბაჰჩელის ჰყავს სერიოზული შიდაპარტიული ოპოზიცია და მისი ალიანსი დღევანდელ თურქეთის ხელისუფლებასთან ერთგვარ სკამის შენარჩუნების მეთოდადაც მიიჩნევა. ზოგადი პოლიტიკური სპექტრი კი დაახლოებით ასეთია. თურქეთის მოსახლეობის უმეტესობა სადღაც 60-70%-მდე არის სხვადასხვა ტიპის მემარჯვენე, იქნება ეს უბრალოდ ტრადიციონალისტი, რომელიც ოსმალური ტრადიციების შესაბამისად, ვინც ხელისუფლებაშია, იმას აძლევს ხმას და მისთვის ისაა ტრადიციული ღირებულებების და ისლამის დამცველი, თუ უფრო იდეური ისლამისტები ან ნაციონალისტები. რაც შეეხება დანარჩენ 30-35%-ს, ისინიც მერყეობენ როგორც ქემალისტებს შორის, რომელიცაც ვერც მემარცხენებას უწოდებ და ვერც მემარჯვენებას, რადგან
ერთის მხრივ იაკობინური მემარცხენე ტენდენციები და მეორის მხრივ ნაციონალიზმი აქ საკმაოდ თანაბრადაა. ისევე სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციები, სხვადასხვა ჯგუფები, რომელთა შორისაც არიან როგორც ლიბერალები, ისე ალევიტები, რომლებიც როგორც რელიგიური უმცირესობა ნებისმიერი სახის მემარცხენე და სეკულარულ ორგანიზაციას მისცემენ ხმას, ოღონდ არ მოხდეს ქვეყნის ისლამიზაცია, ქურთეები და სხვები. და რაც შეეხება კლასიკური გაგებით დასავლურ ლიბერალური იდეოლოგიის მიმდევრებს, ისინი დღევანდელ თურქეთში ძალიან ცოტანი არიან და ძირითადად გარკვეული ორგანიზაციების გარშემო არიან შემოკრებილები და საზოგადოებაზე სერიოზული გავლენა არ აქვთ. რაც შეეხება სამართლიანობისა და აღმავლობის პარტიის მმართველობას, მათზე თურქული პუბლიკა მართლაც ძალიან დიდ იმედებს ამყარებდა 2002 წელს, როცა ისინი მოვიდნენ ძალაუფლებაში. ქვეყანა არაერთი პოლიტიკური სკანდალი გადაიტანა არსებულ მთავრობასთან მიმართებაში და ზოგადად ფინანსურმა კრიზისმა ძალიან დააზარა მოსახლეობა და ამასთანავე ისეთი წინამთავრობების მიერ ძალიან გამოკიდება ისეთ ტრივიალურ საკითხებზე, როგორც იყო მაგალითად უნივერსიტეტში თავსაფრიანი სტუდენტების დაშვება არ დაშვების საკითხი, ამან ძალიან კარგი მასალა მისცა სამართლიანობისა და აღმავლობის პარტიას. თავდაპირველად შეიძლება ითქვას, რომ მათ ძალიან ნიოლად მოახერხეს გული მოეგოთ როგორც თურქეთის მოსახლეობის უმეტესობის სრულნაწილისა, უმეტესობისა, ისე ევროკავშირის და ზოგადად ევროსტრუქტურებისა. მათ გააგრძელეს მისი წინამორბედი მთავრობის ევროინტეგრაციის პოლიტიკა და ამ ევროინტეგრაციის პოლიტიკის ფარგლებში მოხდა ჯარის გავლენის ნეიტრალიზაცია, საკმაოდ ბევრი რაღაც ქურთულ საკითხთან მიმართებაში მოხდა, მაგალითად ბავშვებსაც ქურთული სახელების დარქმევის ლეგალიზაცია, ქუჩაში ქურთული ენის გამოყენების ლეგალიზაცია და მსგავსი რამები. ანუ ზოგადად ლიბერალიზაცია ახასიათებდა თავდაპირველ პერიოდს. ყველაფერი შეიძლება ეთქვას, რომ შეიცვალა დაახლოებით 2011-2012 წლებიდან, როცა ჯერ სირიაში დაწყებულმა ომმა და თურქეთის მთავრობის პოლიტიკამ ვერ მოახერხა ვერაფრით, რომ ხალხის დიდი ნაწილის კმაყოფილება მოეპოვებინა. და ამასთანავე უკვე გაჩნდა ცნობები, რომ თურქეთის ხელისუფლება სირიაში მოქმედ შეიარაღებულ დაჯგუფებებთან მიმართებაში ძალიან საეჭვო ურთიერთობებში იყო გარეული. ამ საკითხთან დაკავშირებით თურქულ მოსახლეობაში უკმაყოფილების ამოხერხების კატალიზატორი გახდა აფეთქება ქალაქ რეიჰანდიში, სირიის საზღვართან. ოფიციალური ვერსიით ეს იყო სირიის დაზვერვისთან რომელიმე ისლამისტური ჯგუფის მოწყობილი, მაგრამ არაოფიციალური ინფორმაციით, რომელიც იცება იტაცა სხვადასხვა ინტერნეტ გამოცემებმა და ოპოზიციურმა მედიამ, ერთმანეთს შეეჯახა სირიელი ამბოხებულებისაც განკუთვნილი იარაღით დატვირთული ორი სატვირთო მანქანა. ასეთ, მიუხედავად იმისა, რომ სიმართლე დადგენილი არ არის, ამას პუბლიკაზე დიდი გავლენა ჰქონდა. და რაც შეეხება დღევანდელი თურქეთის ხელისუფლების ტრანსფორმაციას იმ რეჟიმამდე, როგორც ის დღესაა, ანუ მას დემოკრატიულ სტამდილად ვერ ვუწოდებთ, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირდაპირ იწყება გეზის მოვლენებიდან, რომელიც ფაქტობრივად მთელ 2013 წელს მოედო. და მხოლოდ და მხოლოდ პოლიციის სერიოზული მობილიზების საშუალებით მოხდა მისი ჩახშობა და აქ ძალიან დიდი როლი შეასრულა როგორც გულენის მოძრაობის, ისე ხელისუფლების ერთობლივმა მოქმედებამ. როგორც პროპაგანდისტული კუთხით, უნდა გვაუცხდება, რომ ფეთქულა გულენის მოძრაობის კუთვნილი გაზეთი ზამანი თურქეთის ნომერ პირველი გაზეთი იყო ტირაჟით და დიდი როლი შეასრულა გეზის მოვლენების დროს სრულ ინფორმაციის გავრცელებით მომიტინგების შესახებ. და იმის შემდეგ, რაც გეზის მოვლენებმა აჩვენა, რომ მოსახლეობა ამობრჩევის საკმაო ნაწილი ასეიოლად მხარს აღარ დაუჭერდა ხელისუფლებას, ამის შემდეგ ხელისუფლება გადაერთო მთლიანად მისეულ დემოკრატიის გაგების გამოყენებაზე. ანუ ტიპიური მაჟორიტარიზმი, ანუ საარჩევნო უმრავლესობა ნიშნავს, რომ არის დემოკრატია, და ასევე სხვადასხვა პოპულისტურ გარიგებებზე. ერთი პირველი მაგალითიც იყო სამშვიდობო პროცესი ქურთისტანის მუშათა პარტიასთან, რომელიც ძალიან მალე შევიდა ჩიხში იმის გამო, რომ მხარები ვერ შეთანხმდნენ. ერთის მხრივ თურქეთის ხელისუფლება აყოვნებდა დაპირებული კანონის პროექტების გამოცემას, მეორეს მხრივ ქურთისტანის მუშათა პარტია აყოვნებდა ქვეყნის საზღვრებიდან გასვლას. თუმცა ეს მდგომარეობა სადღაც 2 წლის განმავლობაში შენარჩუნდა და მხოლოდ მას შემდეგ
განახლდა საომარი მოქმედებები, როცა ძირითადად ქურთებით დაკომპლექტებულმა ხალხთა დემოკრატიულმა პარტიამ 2015 წლის 7 ივნისის არჩევნების შემდეგ გადაჭრით უარი განაცხადა ერდოღანის მიერ შემოთავაზებულ საპრეზიდენტო რესპუბლიკის მოდელის მხარდაჭერაზე. ამის შემდეგ ვფიქრობ მოვლენების კურსში მეტნაკლებად ყველა არის, ვინც თურქეთის მოვლენებს ალბათ უკარგად თვალყურს ადევნებს. მოხდა აფეთქება ქალაქ სურუჩში, რომელსაც არაერთი მემარცხენე აქტივისტი ეპყრა, ხოლო მეორე დღეს ოფიციალური ვერსიით ქურთისტანის მუშათა პარტია მოკლა ორი პოლიციელი. რასაც მოჰყვა საომარი მოქმედებების განახლება, თურქეთში აფეთქებები და სიტუაციის დაძაბვა და საბოლოო ჯამში დღევანდელი დღე. რაც შეეხება უმცირესობების უფლებებს ასეთ რეალობაში, უმცირესობების უფლებების დაცვაზე თურქეთში შეგვიძლია ვთქვათ, რომ საუბარიც კი ცოტა ზედმეტია. მიუხედავად იმისა, რომ იქ არის საკმაოდ ორგანიზებული უმცირესობების უფლებათა დამცველი ორგანიზაციები, იქნება ეს სხვადასხვა ალევიტური კულტურული ცენტრები, რომლებიც თურქეთის ყველაზე მსხვილი რელიგიური უმცირესობის ალევიტების ინტერესებს იცავენ, ქურთული ხალხთა დემოკრატიული პარტია და მისი წარმომადგენლობა პარლამენტში, თუ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, იქნება ეს მწვანეთა დაჯგუფებები, თუ საკმაოდ რეგიონული სტანდარტებით საკმაოდ გავლენიანი შედარებით იქნება LGBT ორგანიზაციები, ვიგრე ქაოსიან ლამბა, და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები საკმაოდ სუსტია და მემარცხენე ჯგუფებთან ერთად მრავალ ფრაქციად არიან დაშლილები. მაგალითად, მემარცხენე ჯგუფები ვახსენეთ და დღეს თურქეთში სადღაც 10-მდე კომუნისტური პარტია არსებობს. ეს მე რაც გამახსენდა. რაც შეეხება სამომავლო პერსპექტივებს, ვფიქრობ, რომ ბევრი არაფერი შეიძლება და არც გადატრიალების წარმატების შემთხვევაში შეიძლება შეცვლილიყო რამე გარდა დაპატიმრებულთა ვინაობებისა. ანუ სავარაუდოდ ერდოღანი, რომელიც ამჟამად საგარეო პოლიტიკური მარცხის შემდეგ მთლიანად არის ორიენტირებული საკუთარი ხელისუფლების გადარჩენაზე, შეეცდება ყველა გარშემომყოფ ძალასთან ურთიერთობის მოგვარებას და ალბათ უკარგად ამერიკასთან სიტუაციის დალაგებასაც, საბოლოო ჯამში მაინც განწირულია. კი, ახლა ერთი შეხედვით მოჩანს ისე, რომ თითქოს თურქეთი ნატოს დატოვებს, თითქოს ანტიამერიკულ პოლიტიკას ატარებს, თითქოს რუსეთს ძალიან უახლოვდება, მაგრამ რეალობა ცოტა სხვაა. ანტიამერიკანიზმი არის ისეთი რამ, რაც თურქეთში ახასიათებს პოლიტიკის სპექტრზე წარმოდგენილ ყველა ძალას დასავლური სტილის ლიბერალების ძალიან მცირე ნაწილის გარდა. ანუ ანტიამერიკულ რიტორიკას აქ წმინდა წყლის პოპულისტური დატვირთვა აქვს, ცოტა უხეშად რომ შევა და უხეშად შედარება რომ გავაკეთოთ, დაახლოებით იგივე რაც ჩვენთან ერთ პარტიის მიერ გაკეთებულ დაპირებას დენია გაზი 10-11 წყალი უფასო, დაახლოებით იგივე დატვირთვა აქვს. ანუ ამერიკასთან ურთიერთობის სერიოზული დაძაბვა, ანუ ნატოსთან თურქეთის გამოსვლა რეალურად მოსაუდნელი არ არის. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთისაგან თურქეთს ერთადერთი შეუძლია მიიღოს, რომ რუსეთი არ დაეხმარება თურქეთის ტერიტორიაზე მოქმედ სხვადასხვა დაჯგუფებებს. მეტი რაიმის გარანტიას ვფიქრობ, რუსეთი თურქეთს არ მისცემს, ვინაიდან სირიაში რუსეთს თავისი ინტერესები აქვს, როგორც ქურთებთან, ისე სირიის მთავრობასთან მიმართებაში. ანუ სირიის მთავრობა არის რუსეთის მოკავშირე, და ამჟამად ფაქტობრივად ერთადერთი სანდო მოკავშირე რეგიონში, ხოლო ქურთები რუსეთს მუდმივად დასჭირდება, როგორც თურქეთზე ზეწოლის ბერკეტი, რადგანაც ერდოღანი როგორც მოკავშირე ძალიან არასტაბილურია. რაც შეეხება თავად თურქეთში შიდა პოლიტიკის სავარაუდო განვითარებას, ვფიქრობ, გაიზრდება ისლამიზაციის როლი და ასევე ფეთქლოგუნების მომხრეების და არამარტო ფეთქლოგუნების მომხრეების, ზოგადად ოპოზიციონერებისაგან სრულიად გაიწმინდება სახელმწიფო სტრუქტურები და მათ მაგივრად მოყვანილი იქნება ან ალტერნატიული რელიგიური ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებზეც ვისაუბრებდი, მაგრამ სამცხოდ რეგლამენტი არ მაძლევს საშუალებას, ან ზოგადად ყოველგვარი მსგავსი დატვირთვის გარეშე შერჩეული ლოიალისტები, რაც მოკლევადიან პერსპექტივაში შეუწყობს რეჯეპ ტაიპ ერდოღანის ხელისუფლების განმტკიცებას, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთს, როგორც მრავალფეროვან ქვეყანას, რომელსაც აქვს მრავალნაირი წარმომადგენლობა, რომელშიც ცხოვრობს მრავალნაირი კულტურის თუ ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი, ასეთი ერთპიროვნული,
ცვლილებების მიერ დახურული იდეოლოგიის პირობებში მართველი ლიდერი დიდხანს ვერ გაუძღობა და ვფიქრობ შესაძლოა ამან ახალი გადატრიალება სერიოზული სამოქალაქო დაპირისპირებას კი გამოიწვიოს. მადლობთ. Sanam discuția asta aici trebuie moclet ceva jamet mai întâi să îi să te charcherăm o cazat. Irul m-am obținut mai sau vrem zard utanes tora baza tu cu să zic adău băș magram ma vedros. Chiar dau trăgor tămășo pe nădiglo brib politicur discursi răgat să quasi anti imperialisturi sentimente bitertim credem mai ores credu როგორ ხდება მარგინალიზება და ლიბერალურ ვესტერნულ პარადიგმებად დასახვა იმისა, რაც ჩვენთვის მემარცხენეებისთვის ემანსიპატორული ბრძოლებია, სოციალური თანასწორობისთვის ბრძოლებია და ასე შემდეგ. Რა ვიცი, გადმოგცემთ სიტყვას და ნებისმიერ თემას შეგვიძლია შევეხოთ, მაგრამ თხოვნა იქნება ისევე, რომ გეოპოლიტიკის მიღმა დავთვალოთ მსჯელობა და სოციალურ საკითხებზე არ ვიცი ამ პარადიგმაში ვისაუბროთ. Პირველი. პირველი ნაწილი ეხება თურქების ისლამიზაციას. ანუ გადატრიალების მცდელობიდან მეორე დღესვე იყო ასეთი სტატუსები: ათათურქის მიერ დაარსებული რესპუბლიკა დასუსტდა. თქვენი აზრი იქნება საინტერესო, რამდენად მიგაჩნიათ ეს ზორად და რამდენად ემუქრება თურქეთს იგივე ექსის გავლა, რაც გაიარა ირანმა, რადგან ზუსტად ასევე ირანში იყო შაჰის ხელისუფლება, რომელიც იყო სეკულარული დასავლეთზე ორიენტირებული ხელისუფლება და ნელ-ნელა მოხდა ირანის ისლამიზაცია. ის არ მოხდა უცბად რევოლუციის პირველივე დღეს, არამედ მოხდა 60 წელიწადში. რამდენად მიგაჩნიათ, რომ თურქეთში დასაბუს იგივე სამხრე, რაც მოხდა ირანში. ახლა მეორე, თურქული არმია. აქ იყო საუბარი ერდოღანის წასვლაზე. თქვენი აზრი, თურქული არმიის მარცხი ხო არ არის საერთოდ გეოსტრატეგიული გეოსტრატეგიული მარცხი დასავლეთისთვის და რატომ? დასავლეთმა მთელი 12 წლის განმავლობაში ერდოღანს ხელი შეუწყო, რომ ისი მთავარი მოკავშირე დაესუსტებინა თვითონ თურქეთში. რა მოხდა ახლა? კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი. როცა ჩვენ ვსაუბრობთ წარმომადგენლობაზე, აქ იყო საუბარი, რომ გენშტაბის უფროსმა არ დაუჯერა აჯანყებული მხარე, როცა ყოველთვის გენშტაბის უფროსი გამოდიოდა აჯანყებული მხარეს. ერდოღანის გადარჩენის ერთ-ერთ მთავარ მიზნად ითვლება სწორედ ეს, იმიტომ რომ სპეცრაზმა დააგვიანა მარმარიში ჩასვლა, იმიტომ რომ აპატიმრებენ გენშტაბის უფროსს. შესაბამისად, თქვენი აზრით, ამ რეპრესიების შედეგად თურქეთში არ მიუღებ კლასიკურ აღმოსავლეთელ დიქტატურას, მაგალითად მუბარაქივით, რომელიც 30 წელი იჯდა კადაფივით, რადგან მთავარი ოპოზიციური დასახლებები თურქების, რომელიც იყო არმია და არმია ხო რაც გასაოცარი იყოს, მაგრამ ეს მოახერხათ ამ თურმა, ეს ითვლება ისტორიის ალბათ გასაოცრებად, მაგრამ არმია იყო დემოკრატიის ბურჯი თურქეთში რეალურად, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო გადატრიალების შედეგად ტარდებოდა დემოკრატიული არჩევნები და ბოლოს თურქეთის იმპერიალისტური მიდგომა. არმიის დამარცხება, დასავლური იდეების, ანუ დემოკრატიის დამარცხება თურქეთში ხო არ გამოიწვევს ნეოოსმანიზმის საყრდენებას? დავიწყოთ თურქეთის ისლამიზაციაზე ირანის დონეზე. ფიქრობ, რომ ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ირანისგან განსხვავებით, დავიწყოთ იქიდან, რომ დაახლოებით 25% მოსახლეობის არის მხარად სეკულარული. ამას დაუმატოთ ის, რომ დიდი დაახლოებით 20% მოსახლეობის არის ქურთი. დაახლოებით 25 წელიწადში თურქეთს ემუქრება ის, რომ წვევანდელთა ნახევარი იქნება ქურთი. ამიტომ ისეთი ირანის დონის ისლამიზაცია, სხვათაშორის 3-4 წელი აიათოლა ხომეინის არ დაჭირდა, მე მოსვლიდან 60 თვეში გამოცხადა, რომ ქალებს ჩადრი უნდა ეტარებინათ, ამიტომ არ მგონია. რა თქმა უნდა, იქნება ნაბიჯები ისლამიზაციისკენ, მაგრამ ირანი გამორიცხულია, იმიტომ რომ სხვადასხვა ისტორია აქვს ამ ქვეყანას. შაჰის ვესტერნიზაციაც არ იყო ის, რაც მუსტაფა ქემალმა გააკეთა. განსხვავებული მიდგომები ჰქონდათ, განსხვავებული ისტორია, განსხვავებული პერიოდი, ამიტომ ირანი არ განმეორდება. რაც შეეხება თურქეთის არმიის მარცხს და როგორც დემოკრატიის ბურჯს, არც ეგრეა საქმე. თურქეთის არმია იყო პროდასავლური, მაგრამ გავიხსენოთ 1980 წლის გადატრიალება, სულაც არ იყო ის დემოკრატიული და ბევრი ისლამისტური ნაბიჯი სწორედაც რო ქენან ევრენს ეკუთვნის, დაწყებული იმითი, რომ სუნიტური ისლამის სწავლება დაწყებით კლასებში სწორედ ქენან ევრენის დამსახურებაა, იმიტომ რომ ეგრეთ მემარცხენეებთან საბრძოლველად, კომუნისტებთან საბრძოლველად თურქული ისლამური სინთეზი როგორც იდეოლოგია სწორედ სამხედროების მიერაა შემოტანილი თურქულ ასპარეზზე.
Spetsnazma daaguiana, imtor ro genshtabis upro sapatimrebda, esets me mgoni egre ar aris, spetsnazma da spetsnaz anu ori svada sva genshtabis upro ma vare garatskhadova, anyakapo shevrtelutenda. Ik titon iko samobari, ertet imas titon angoda ertet turki, ro ubrao moabrunesso haeshi, ra ornatsela gabeso da ertet modunda da genshtabis uprosi da apatimrada. Realura genshtabis uprosi da apatimrebuli katrebi kavtsel. Ara zogadat puchi zan ara profesionalti iko chatarebuli ara ex cosa que me ha dicho. Oye, a propósito, en algo rápido, ya está reuniendo para acá, esto es Ficrop, tavidan davizqot es qolapen. Davizqot ikidan rom miuxedavad imisa rom nulovani problemebi mezoblebtan dautoghlus mieetsereba. Es iqo dautoghlumdeli politika da ziritadad Ismail Jemis sagaro sakmeta ministrobis periodshi da chamoqvalibda 95-2020 tslebshi. Dautoghlum ubralot es am politikis sakutar interesebisats morgeba daiqo. Da rat sheheba dghevando realobashi neosmanizmis fikrob rom es გაკოტრებული საგარეო პოლიტიკა, თუნდაც შეიძლება შევხედოთ თურქეთის პოლიტიკურ მარცხს სირიაში, სამშვიდობო პროცესის ჩავარდნას ქურთებთან, რაც პირდაპირ არ გადაჯაჭვული იმასთან, რომ ქურთისტანებს შორის, ანუ სირიაში წარმოქმნილ ეგრეთ როჟავასთან და ერაყის ქურთისტანთან, რომელიც მიუხედავად ბარზანის მიერ თურქეთთან დაახლოების მცდელობებისა, ფაქტობრივად ქურთისტანის მუშათა პარტიის ხელმძღვანელების მოწყალების იმედა და ასევე თურქეთის ხელისუფლების ძალიან არადეკვატურ ურთიერთობებს იგივე რუსეთთან, ეგვიპტესთან და ასე შემდეგ, ვფიქრობ, რომ ნეოოსმანიზმი რეალურად უკვე მკვდარი იდეოლოგია და მხოლოდ და მხოლოდ შიდამოხმარების პროპაგანდისტურ რაღაცად გადარჩენილი. და რაც შეეხება ჩვენთან მიმართებაში თურქეთის იმპერიალისტურ ამბიციებს, თეორიულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც შესაძლებელია იმ გაგებით, რომ ერდოღანს ხელისუფლების შესანარჩუნებლად ორი კარტა გადარჩა: სამოქალაქო ომი და პატარა გამარჯვებული ომი. მაგრამ პატარა გამარჯვებული ომის კარტის გამოყენება ჩვენთან მიმართებაში, მაგრამ რაჭარის შემთხვევაში არ მგონია სავარაუდო, ვინაიდან იგივე სირიის ჩრდილოეთში ან კვიპროსთან მიმართებაში უფრო ადეკვატური იქნებოდა მსგავსი რაღაც გამოყენება. ანუ ვფიქრობ, რომ თურქეთი იმ იმპერიალისტურ პოლიტიკას, რასაც ჩვენთან მიმართებაში გარკვეული კუთხით ატარებს, გააგრძელებს, მაგრამ არ ამგონია ეს გასცდეს აგენტურული ქსელების მოღვაწეობას და თურქული კულტურის პოპულარიზაციას. ეს მუბარაკი იქნება თუ არა? ერთო უბრალოდ ახლა ფიქროზე თუ ვისაუბრებ, ახლა ისეთი ამის ზოგადადგენს, იმიტომ რომ ფიქრო ახლა სამკაპოსთან შედარებით სიტუაცია შეცვლილია, შესაძლებელია საბერძნეთი იგივე ნატოს წევრია და ნატოში შიგნით ომი თუ დაიწყო, ეს თვითონ თურქეთს როგორ 74 წელსაც იყო საბერძნეთი, თუმცა 74 წელს ზუსტად მსგავსი შემთხვევა ჰქონდა ისევ ნატოს შიგნით ომი, მაგრამ კი არცუნდოდა, არც ჰქონდა მსგავსი, არა, არ უნდოდა. Мне некоторые заинтересовали группы შემთხვევაში. Ара, так вот, гюлентан დაკავშირებული ორგანიზაციების თუ ინსტიტუტების შემთხვევაში, არამედ ეგ უწოდებელი ჩვეულებრივი მოსახლეობის შემთხვევაში, დარჩა თუ არა მათ, ასე ვთქვათ, მედია საშუალება ან რაიმე საშუალება საკუთარი პოზიციის გამოსახატად. Самогадет замени შემთხვევაში საკმაოდ შთამბეჭდავი ტირაჟი 650,000. ქმნიდა თუ არა ეს გაზეთი რაღაც აუდიტორიას, რომელიც შეიძლება წინააღმდეგობის მოძრაობასავით იყოს ან პროტესტის მაგარებელი ჯგუფი იყოს, შეიძლება არ გამოხატავდეს ასე თქვა ხშირად, მაგრამ ითხრებოდეს როგორც პოტენციურ მოწინააღმდეგეს, თქვა მიმდინარე მოვლენების მიმართ. პრინციპში ეს არის, რაც მაინტერესებს, ასე თქვა ჩვეულებრივი განწყობა როგორი არის დღეს თურქეთში. მოსახლეობის საკმაოდ ძლიერად 60-70%, რომელიც განათლების დონით არ გამოირჩევა და მაკუთხით თუ სტატისტიკას გადავხედავ, თურქეთში განათლების დონე მთელ გეოგრაფიული არეალის გათვალისწინებით საკმაოდ დაბალია, არის ძირითადად კონსერვატიულად განწყობილი. რაც შეეხება მეორე ნაწილს, რომელიც ზოგადად სხვადასხვა ტიპის მოსახლეობისაგან შედგება, ქემალისტები, ლიბერალები და ქურთების საკმაო ნაწილი ძალიან ნაპათიურადაა განწყობილი. რაც შეეხება ნაციონალისტებს, რომლებიც მათი ერთი ნაწილი მართლაც თვლის, რომ ეს ყველაფერი ამერიკის ბორკილებისაგან თურქეთის გადარჩენის
დასაწყისია და ისლამისტების ხელი თუ ხდება ეს ამაში ტრაგედია არაფერია, ვინაიდან სხვა თუ არაფერი ისლამი მაინც თურქი ხალხის ტრადიციული რელიგიაა და ავიწყდებათ ის რომ ის ისლამი რომელიც დღევანდელი თურქული ნაციონალიზმის ფუნდამენტს წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ თურქების ნაწილის ისლამია, ვინაიდან თურქეთში არის საკმაოდ ბევრი ალევი, რომელიც ალევის მის არის შიიტური ისლამის და ადგილობრივი ურწმენა წარმოადგენების ნაზავი. და ზოგადად, რაც შეეხება ოპოზიციურ მედია საშუალებებს, აქ ერთ რაღაც ტენდენციას შემიძლია გამოვყოთ. ნახსენები 65-70% იარაღიც რომ დადო, არ წაიკითხავს ქემალისტურად მემარცხენენ ესეთად მიჩნეულ გაზეთს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ არის გარკვეული მედია საშუალებები, რომლებს მისთვისაც ჯერჯერობით თურქეთის ხელისუფლებას ხელი არ უხლია, ანუ სიტყვაზე ჯუმჰური ერთი ბირგუნდა მსგავსი უფრო მემარცხენე ტენდენციის გაზეთ გამოცემები ან ბიანეთის ტიპის ინტერნეტ საიტები, ისინი რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ამ სეკულარულ და ლიბერალური ნაწილის და ქურთების ინტერესების გამოხატვას ახდენენ, რეალურად ბევრს ვერაფერს ვერცვლიან, ისინი მხოლოდ საზოგადოების გარკვეულ ნაწილზე გავლენას ახდენენ. რაც შეეხება სამანს, კი, თურქეთში უდავოდ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი გაზეთი იყო და თურქეთს ისლამიზაციაშიც დიდი როლი მიუძღვის, ვინაიდან ერთი პერიოდი ფაქტობრივად უფასოდ რიგდებოდა, მაგრამ ბოლო პერიოდში იგი წარმოადგენდა ერთგვარ ლიბერალურ, აი ასე ვთქვათ, ყველაფრის შემცულ გაზეთს, რომელიც საკმაოდ ფართო მასებში ვრცელდებოდა, მაგრამ ამის მიუხედავად ვფიქრობ 630,000 ტირაჟი მაინც გაზვიადებული იყო, ვინაიდან გულენის მიმდევრებს 2-2 და 3-3 წალის ყიდვა ხდებოდათ სავალდებულოდ. და მისი დახურვა ვფიქრობ ზოგადად მხოლოდ და მხოლოდ გულენისტებს და ასარალებს, ვინაიდან გეზის მოვლენების პერიოდში ამ გაზეთის მიერ გავრცელებული არაერთი ძალიან ისეთი ცრუ ინფორმაცია გახდა იმის მიზეზი, რომ სეკულარული და ქემალისტური ნაწილიდან არავის ეს გაზეთი არ დაუცავს. ეს არის თემა კითხვა, რაღაც სამუჯელო თემა მინდა გახდეს. თუ როგორ ხდება კაპიტალისტური და ნეოლიბერალიზმის პოლიტიკის და სისტემის შესვლასთან ერთად გარკვეულ სახელმწიფოებში და ნაციონალურ national states-საც ქვია, ეს სახელმწიფოებში ყოველთვის აი ამ რაღაც გარკვეული ამ სტრუქტურების მოშლა, ჩამოშლა და საბოლოო ჯამში სახელმწიფო მუდმივად ეს უკანა რეაქციები, რაც რაღაც ამ ნაციონალიზმის, რელიგიის, ფუნდამენტალიზმის, ექსტრემიზმის სახელებით ინათლება ხოლმე. ეს არის ნამდვილად რეაქცია ნეოლიბერალურ და კაპიტალისტურ პოლიტიკაზე, შეიძლება ითქვას. და ეს პროექტები, რომელიც გარკვეულად ამერიკული ვესტერნული ტიპის სახელმწიფოების დაფუძნებას და საზოგადოების ლიბერალიზაციას, მათთვის თავისუფლების, თავისუფალი ბაზრების და ასე შემდეგ კულტურულად განთავისუფლების მოტივებით არის გამშვალული, საბოლოო ჯამში ყოველთვის კრახს განიცდის ხოლმე. და ეს კარგი მაგალითი იყო მაგალითად თურქეთის შემთხვევა, რასაც ჩემი დაკვირვებით ამ მიუხედავად ამ დიდი პოლიტიკური მოთამაშეებისა, რომელსაც რა თქმა უნდა თავის ინტერესები გააჩნდათ, ის რომ საზოგადოება გამოვიდა სამხედრო გადატრიალების წინააღმდეგ, ამან დიდი გაოცება გამოიწვია ხალხში, თუ როგორ უვარდებოდა ისინი ტანკებს და როგორ უნდა გამოყოლებდნენ შეჩერება და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მოტივი და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორად დასახელებული იყო ის, რომ საზოგადოებაში ეს ნაციონალისტური და ექსტრემისტული მოტივები და ფაქტორები განსაკუთრებით იზრდება მას შემდეგ, რაც მკაცრი, ესე იგი ეს ველური, ლიბერალური და ნეოლიბერალური პოლიტიკა გარკვეულ ფინანსურ, ეკონომიკურ პრობლემებს სიჯულში აღდებს მოსახლეობას, იქნება მაღალი გაჭიროების და სიჯულში დონე საზოგადოებაში, რაც მათ კვლავ ამ ნაციონალისტურ, ანუ რაღაცა security და უსაფრთხო გარემოს გარემოსკენ მიუძღვება, ხო? ამ დროს მეორე მხარეს თქო ეს თავისუფლება, liberty, freedom, რაღაც ვესტერნული ღირებულებები, რომელიც ანაწევებს საზოგადოებას და რაღაც აი ამ ნეოლიბერალურ პერსპექტივაში მათ ატომიზაციას და ინდივიდუალიზაციას ახდენს. მაინტერესებს აი ამ პერსპექტივიდან იგივე რაც საქართველოს მაგალითს რომ მოვიყვანოთ და ეს სააკაშვილის ეს ვაშინგტონი და პოსტვაშინგტონის კონსენსუსის განხორციელება ჩვენს ქვეყანაში და იგივე ხდებოდა სხვაზე თურქეთშიც და ლიბერალიზაციაში და აი ამ თეორიებში რომ დავრჩეთ აი აქნა რომ რაღაცა გავშალოთ დღევანდელ თურქულ ისლამურ სპექტრის საკმაო ნაწილს მართლაც მემარცხენე მომოძრაობიდან მოსულები შეადგენენ, მაგრამ დღევანდელი თურქული ისლამიზმი არ არის ერთგვარი რაღაც ანტიკაპიტალისტური რაღაც, მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი რიტორიკა აქვს.
ეს საკმაოდ ვრცელი საკითხია და ძალიან მოკლედ ფიქრობ არ იქნება, ვინაიდან 1980 წელს დაბრუნებამდე დაბრუნება მოგვიწევს. 1980 წელს მემარცხენე მოძრაობის გასრესის შემდეგ თურქეთში მოხდა ასეთი საინტერესო ტენდენცია. კესილდღეობის სახელმწიფოს ელემენტები ჩაანაცვლეს რელიგიურმა ორგანიზაციებმა და როგორ. სახელმწიფო უცხავდა ფულს რელიგიურ ორგანიზაციებს, რომლებიც, რა თქმა უნდა, მორჩილების და ამის სანაცვლოდ თავიანთ მიმდევრებს უზრუნველყოფდნენ ისეთი რაღაცებს, თუ ეს ნორმალურ ქვეყანაში კესილდღეობის სახელმწიფო უნდა უზრუნველყოფდეს და ამან გამოიწვია ის, რომ ერთი შეხედვით გარკვეული მემარცხენე ელემენტი გაჩნდა ისლამში, მაგრამ ეს მემარცხენე ელემენტი და ეს კესილდღეობის სახელმწიფო როლის შეთავსება მხოლოდ და მხოლოდ მოჩვენებით იყო, რადგანაც საბოლოო ჯამში რა მოხდა. ამ დახმარების საშუალებით და ამით წარმოიშვა ეგრეთ წოდებული თარიქათების, ანუ რელიგიური ორგანიზაციების კუთვნილი ფაბრიკა ქარხნები, სადაც ყოველგვარი პროფკავშირში გაერთიანება, მუშათა უფლებებზე საუბარი და შემდეგ გამოცხადდა ურჯულობად. ანუ ფაქტობრივად მივიღეთ მონურ პირობებში მომუშავე ხალხი, რომელებმაც ძალიან გამძლეს ამ რელიგიური ორგანიზაციების შეიხები და სხვანი. და საბოლოო ჯამში ამ ორგანიზაციების კაპიტალთან ზრდასთან ერთად მოხდა მათი ჰოლდინგებად ქცევა. თუმცა ეს ისლამის ანტიკაპიტალისტური და რელიგიური რიტორიკა დარჩა. ანუ კი, შემიძლია ვთქვათ, რომ მართალია ის, რომ ეს ისლამიზმი თავდაპირველად კაპიტალიზმზე რეაქცია იყო და ყოფილი მემარცხენეები მიიზიდა, მაგრამ საბოლოო ჯამში იგი თავადვე დეგენერირდა იმად, რადგან ერთ შეხედვით თვით უნდა ებრძოდეს. და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რასაც ბევრი თურქი მემარცხენე, მაგალითად თუნდაც ცნობილი თურქი ტროცკისტი, სუნგურ საურანიან სხვები, უწოდებენ ისლამურ ნეოლიბერალიზმს. ანუ ფიქრობ თურქული ისლამიზმის ვესტერნიზაციაზე და მემარცხენებაზე და მაგაზე რეაქციად განხილვა თან ზუსტი არ იქნება. ეს უფრო დეგენერირებული რეაქციაა. რო ჩავეჭრა და საქართველოს მაგალითსაც რო თქვა, მე მგონია რომ მართლმადიდებლურ ეკლესიასაც საქართველოში იგივე შეადანაშაულებენ სადღაც, როდესაც საუბარია იმაზე, რომ არც გიორგი მაისურაძე წერს ამაზე, რომ ძალიან ხშირად კაპიტალისტური ხდება ის ეკლესია, როგორი ისეთი ეკლესია, როგორიც დღეს გვაქვს, ძალიან კაპიტალისტურ ლოგიკას ერგება და ანტიკაპიტალისტური თავის შინაარსში ფორმაშიც აღარ გამოდის. რაღაც ამ მსგავსებებზე ლაპარაკი საქართველოსა და თურქეთის შემთხვევებს როცა ვადარებთ, მაგრამ მე რაც გავიგე, ანუ კითხვა იყო, რატო არ ამართლებს ასე ვთქვათ ავტორიტარული მოდერნიზაცია, ცენტრალიზებული მოდერნიზაცია, როდესაც ვთქვათ ხელისუფლების სათავეში მყოფ სურს, რომ კულტურულად ჩამორჩენილი ერი ვთქვათ წინ წაწიოს. არის მის, ოკეი. მე ვფიქრობ, რომ ამის ერთ-ერთი მიზეზი თქვათ იგივე ირანს თუ ავიღებ და იგივე თურქეთს თუ ავიღებ, უფრო არის ის, რომ არამართლებს არავინ. კითხვა იყო შემდეგი: როგორ არამართლებს სინამდვილეში, ანუ მაგას რატომ არამართლებს, თავისთავად არამართლებს? არა, როგორ არამართლებს და ეს ანუ რეალურად როგორ არამართლებს ვიღებთ, თქვათ ვიღებთ იმას, რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი იღებს ამ მოდერნიზაციაში მონაწილეობას, დანარჩენს მიაჩნია, რომ ეს მოდერნიზაცია მას ართმევს რაღაც თურქობას თუ ირანელობას და თქვათ იკეტება თავის სახლში და ეხლა თუნდაც თურქეთში ჩადრის აკრძალვა რეალურად 2000 წლამდე უნივერსიტეტში ეკრძალებოდა სტუდენტს შესვლა, თუ მას ქალს შესვლა, თუ მას ჩადრი ეკეტა, რა ჩადრი ეკიდა, რაც რეალურად იწვევდა იმას, რომ ძალიან რაც შეიძლება საქმე, აი ხო თემას კარგად ილაპარაკა მაგის თაობაზე, სინამდვილეში აი ამ კულტურული დაპირისპირებებში შემოდის ეს, ხო და ანაცვლებს კლასობრივ დაპირისპირებას, კი ბატონო, ეკონომიკური სიძულჭირეს იწვევს, რომელიც გამბირო, ანუ თავი განაპირობა, რომელიც ფაქტორი ხდება კლასობრივი დაპირისპირების, რომელიც შემდეგ ითარგმნება კულტურულ დაპირისპირებებში, იმიტომ რომ ლიბერალური ლოგიკა აი ამას ესე თარგმნის, კი ბატონო. ну ачаниები შეგადინებებია და თქვენი მოსაზრები როგორ შეიძლება ჩვენ უნდა ვიზუმოთ ჩვენს ქვეყანაზე, ხო? ან ჩვენი ქვეყანა ну ძალიან ნაკლებად ასე ვთქვათ ჩაერთოს იმ პროცესებში, რასაც სწორედ ის ერდოღანი და მისი ასე ვთქვათ პატრიოტული იდეები
საქართველოს თავობამ იმავე პუჩის შემდეგ რამდენიმე საათში გააკეთა განცხადება, რომ უჭერს ხარს დემოკრატიულად არჩეულ თურქეთის ხელისუფლებას. პრემიერ-მინისტრი, ნუ წინასწარ იყო რა თქმა უნდა დაგეგმილი, მაგრამ პრემიერ-მინისტრიც ერთ-ერთი პირველი ლიდერი იყო, მე მგონი, ვინც თურქეთში ჩავიდა, ამიტომ ამ შემთხვევაში საქართველოს უნდა შეინარჩუნოს როგორც თქვა ასე ნეიტრალურობა, ან საქართველოს მთავრობა ვერ ჩაერება თურქეთის შიდა საქმეში. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ასე ვთქვათ თავისუფალი მიმოსვლა ხალხებს შორის, ნეიტრალურობა შიდა საკითხებზე, იმიტომ ხა ჩვენ ვერ გავაკეთებთ განცხადებებს რა ხდება და სხვა ჩემი აზრით საქართველო ახლა ვერაფერს ვერ გააკეთებს ისეც. ერთს დავამატებდი მარტო. უახლოს მომავალში ფიქრობ ახლა თურქული სკოლების დახურვის საკითხზე, შესაძლოა თურქებმა დაიწყონ შეხედულებაზე ზეწოლა და ერთის მხრივ ფიქრობ ზოგადად ისეთი სკოლების დახურვა, რომელსაც უკვე აქვს ბაზა, საკმაოდ კარგ განათლებას იძლევა და კი, მე მაქვს გარკვეული ინფორმაცია, რომ იგივე მარნეულში ან ბათუმში მართლაც ჰქონდათ მცდელობა, რომ გარკვეული ხალხი გადაებირებინეთ, მაგრამ ზოგადად ასეთ ტენდენცია ნაკლებადაა. ფიქრობ ამ მომენტში დახურვა მაინც არ იქნება მიზანშეწონილი, რადგანაც ფეთქლა გულენს ისლამურ ტერორიზმთან კავშირი მიუხედავად ყველაფრისა ნეიტრალურ წყაროებში არ დასტურდება, თუმცა იგი ნამდვილად არ არის ანგელოზი, რაც მიგვითითებს მის მიმართ კრიტიკულად განწყობილი რამდენიმე თურქი ინტელექტუალის მკვლელობან, რამდენიმე ადგილის გამოგონილი ბრალდებით ციხეში ჩასმა და თუ მაინც და მაინც თურქეთის ხელისუფლება დიდ ცეცხლას განახორციელებს, უკვე არსებული განათლების ფაზის დაკარგვას სჯობს, მათი ნაციონალიზაცია რა მსგავსი მოხდეს. ვინაიდან საქართველოს, როგორც ღარიბ ქვეყანას, არ აქვს იმის ფუფუნება, რომ არსებული საგანმანათლებლო ბაზა ასე უბრალოდ ადგის და დახუროს. ახლობით თუ არა ჩვენი თურქი რესპონდენტის მიერ გამოთქმულ მოსაზრებას, რომ ეს არათალიური ცდელობაც იყო გარკვეულწილად შიდა დაპირისპირება და შიდა ომი ამ ორ ისლამისტურ მიმდინარეობას შორის, ან ერდოგანის მომხრეებსა და გულენის მომხრეებს შორის. ეთანხმებით, იზიარებ თუ არა ამ თეზას და თქვენ ბრძანეთ, რომ ერდოგანს დიდი მომავალი არ უზრუნველია. რას გულისხმობ თამაში? გულისხმობ მის პირობ კარიერას, პირადად მის კარიერას, თუ გულისხმობ, რომ ისლამისტურ მოძრაობას, ანუ ამ მიმართულებას ზოგადად არ ეხება მომავალი და უფრო შემდეგ თურქეთი უფრო მარცხნივ გადაიხრება და ფაქტობრივად მარცხენა ძალები უფრო გამოჩნდებიან პოლიტიკურ სპექტრში. და კიდევ ორი მომენტი მინდა მეთქვა, თქვენ გამოგვჭირთ კიდევ ის უთვალოფინო ნაწილი თურქული საზოგადოების, რომელიც არის აკადემიური წრეების წარმომადგენლები, ხელოვანი ხალხი უთხრეს მეტირად მას შეხედა, ყველა არის ერდოგანის მოწინააღმდეგე და არა იმიტომ, რომ ვთქვათ რაღაცა, არამედ ისინი ხედავენ ერდოგანში საფრთხეს ადამიანის უფლებების მხრივ, ხო, რაც ხდებოდა ბოლო წლებში, არაც ვიცით, თურქეთში. და ერთი მომენტი, რომელზეც მინდა ასევე თქვენ პასუხი მოვისმინოთ, უგავთეთ პასუხი. ითვალისწინებს თუ არა საქართველოს მთავრობა დღეს და ხელისუფლება იმ ათასობით, ათიათასობით და რაღაც ასიათასობით ქართველის გამოცდილებას, შრომით გამოცდილებას, რაც მათ შეიძინეს თურქეთში? მე გულისხმობ, როგორც არალეგალურ შრომას, ისე ლეგალურს და ასე შემდეგ. და არის თუ არა ეს თემა საუბრის თემა, როცა ჩვენი მთავრობები, ანუ ეს სახელმწიფოსი, ხვდებიან ერთმანეთს და დასრულდა თუ არა ის მეორე საკითხები, რომელიც ამ ხალხს, იქ ჩასულ ხალხს აქვს და აწუხებს, ხო? თუ არის პოლიტიკური პარტია თურქეთში, რომელიც ოფიციალურად კანდიდატურას უწევს კიურეს, თუ არის უბრალოდ რაღაცა ეს მისტიური პიროვნება, რომელიც არის, ვიცით, რომ მოღვაწეობს განათლების სფეროში, აქვს მრავალი საგანმანათლებლო გადასინდება, როგორც უმაღლესი ასევე კოლეჯების დონეზე და უფრო მითოლოგიზებული ამისი გავლენა, თუ უბრალოდ აი მაგალითად რომ შევადარო რაღაცა თეორიულ ან თეორიულ მოძღვრებებს ქადაგებს პატრონიუმენი ამერიკაში, ამერიკიდან და უბრალოდ ამის მოძღვრებების მიმდევრები არიან და ეს გავლენა
turcul, asepat, San Pedro și poliția și procuratorul sistemă și psaconamatorul sistemă și hau ista o atâteva. Da, oameni, dar pare mă, Sandro Staner, ce chitoast, ușeul iară, mi-mă ihilă să propcau și revis pe tihăbași, bolo, rau, ia, tleul izgal mă alba și icta. Mi-a ori să chitrie, pe ministuri mă zrau, bă, birați să adgilobriu Donezia, tu iții, Rasim Zlauri Sarista, Hoșel Bayer Doganisti, pe ministri mă zrau, bă, bițar să obzestă. Așa șemdec. David, o tichida nidga tu ora masla gyuleni tu gadatriale bisutan. Amaze zusti pasuhi aravis ara akmara tviton gyulen maganats khada ro tavad aris dazarelebuli tsina samkhedro gadatrialebebisgan da dagmoes puchi, aseve ar vitsi ekha sabutebi mainda mains turketis mtavrobas ar tsarmoudgenia ro gyuleni idga am gadatrialebisukan da meore mgonia ის რასაც როგორც აღიწერება გიულენისტური მოძრაობა და ეს მასშტაბები ცოტა უკეთესად დაგეგმავდნენ ამ გადატრიალებას თუ მართლა გიულენი იდგა ამ გადატრიალების უკან. რაც რო გავაგრძელო ამ გიულენისტურ მოძრაობაზე არის მე როგორც ვთქვი თურქეთში არ არის, იმიტომ რომ გიულენისტური პარტია, იმიტომ რომ წლების მანძილზე ერდოღანის პარტიაში იყო ალიანსი გიულენისტების და ერდოღანისტების და თავად ეს გიულენის თქვა იდეოლოგია არის ის რომ ის აღიარებს თურქეთის სახელმწიფოს ასე თქვა სეკულარულ ბუნებას უბრალოდ გიულენიზმი მოიცავს იმას რომ მოხდეს თურქულ სახელმწიფო ბიუროკრატიაში ასე თქვა მისი მომხრების ინფილტრაცია ანუ ჩანერგვა ასე თქვა ჩანერგვა ქართულად რომ თქვა და შესაბამისად ეტობა ერდოღანს დიდი ხანია ქონდა განზრახული ბიუროკრატიის წმენდა შესაბამისად ეს პუჩი უბრალოდ საბაბი იყო. რაც შეიძლება საქართველოს მთავრობა აყენებს თუ არა შრომით საკითხებს, დიდი ალბათობით არა, რაც მე წამიკითხავს, მაინდამაინც ეგ არ შემხვედრია. მგონი მეტი კითხვაც არის ხოლმე შეჩებილია. აკადემიაზე და შიდა ისლამ დაპირისპირებაზე. რაც შეიძლება პირველ რიგში მოკლე მოკლე პასუხი რომელსაც შემიძლია გავცე იმ შეკითხვით დავიწყებ. აკადემიისა და ხელოვნების წრეების დამოკიდებულება ერდოღანის მიმართ ძირითადად ნამდვილად არ არის პოზიტიური, თუმცა ვინაიდან თურქეთის მოსახლეობაში საკმაოდ დაბალია განათლების დონე, ასევეა ზოგადად ეგრეთ აკადემიური ხელოვნების წარმომადგენლების წერილების და სხვათა ასე ვთქვათ შემოქმედების ნაყოფის გასავალის. რაც შეეხება იმას, არის თუ არა შიდა ისლამისტური დაპირისპირება? უდავოდ არის. ვინაიდან დავიწყოთ იქიდან, რომ თვითონ სამართლიანობისა და აღმავლობის პარტია არის სხვადასხვა რელიგიური ჯგუფების ალიანსი, რომელთა გავლენაც საკმაოდ დიდია და ეს რელიგიური დაჯგუფებები არიან როგორც ნახშიბენდები და მათი ნახშიბენდია სუფიური ორდენი და მათი მისი სხვადასხვა განშტოება იქნება ეს მაგალითად ისკენდერ ფაშას ჯამაათი, იაჰია ალის ჯამაათი თუ სხვა. ისევე ფეთქულა გულენისნაირი უფრო სხვა რელიგიური ჯგუფების ნურჯუების, რომელიც საიდ ნურსის მიმდევრები არიან, იყო ეგეთი თურქთის მეტყველი და მათი ალიანსი და ძირითადად იყო ერთგვარი ინგლისური ტერმინი რომ გამოვიყენოთ marriage of convenience, ანუ მათ ერთმანეთის ჭირდებოდათ, მაგრამ ეს ისლამიზაცია თუ თურქეთის მომავალი თუ კონსერვატიული თურქეთი თუ სხვა რამ სხვადასხვანაირად წარმოედგინათ. ახლა უბრალოდ დადგა ის პერიოდი, როდესაც ფეთქულა გულენმა გადაწყვიტა, რომ ნამცხვრის ერთი ნაჭერი კიდევ გადაეღო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმ ნამცხვრის ნაჭერზე სხვებს უკვე თვალი დადგმული ჰქონდათ. და შესაბამისად ამას მოჰყვა ფეთქულა გულენის მიმდევრების გაწმენდა იმ პოზიციებიდან, რომელიც ეკავათ. და რაც შეეხება ფეთქულა გულენს, შეიძლება იგი არ დიდი ალბათობით არ იდგა გადატრიალების უკან, მაგრამ მას საკმაოდ ბევრი ცოდვა აქვს და ვფიქრობ, პასუხი უნდა გარკვეულ რაღაცებზე ნამდვილად აგოს. მაგალითად, იყო ეგეთი ცნობილი თურქი პროფესორი, ქემალისტი ნეჯიფ ჰაბლემითოღლუ, რომელმაც კრიტიკული სტატია გამოაქვეყნა ფეთქულა გულენზე და რამდენიმე თვის შემდეგ საკუთარ მანქანაში ააფეთქეს. ან მაგალითად, სტამბოლის უშიშროების შეფი და ყოფილი ფეთქულა გულენის მიმდევარი ჰანეფი ავჯი, მას შემდეგ რაც მან ყოფილი მოძღვარი გააკრიტიკა, გამოგონილი ბრალდებით ჩასვეს ციხეში. ანუ ფეთქულა გულენი და მისი მიმდევრები არც ისეთი უცოდველი კრავები არიან, როგორც შეიძლება საერთაშორისო მედიის წყალობით ჩანდნენ. თუმცა საკითხი რომ აღარ გავაგრძელოთ, ეს არის უბრალოდ შიდა ისლამური ისლამისტური დაპირისპირება, როგორც გარკვეულ ტრადიციული განსხვავების ნიადაგზე, ისე გავლენის გადანაწილების კუთხით. და პროფკავშირები და ფემინისტები. რაც შეეხება პროფკავშირებს, ფემინისტ და ფემინისტურ მოძრაობას, დავიწყოთ იქიდან, რომ თურქეთში ზოგადად
პროფკავშირული მოძრაობა საკმაოდ შესამჩნევია, თუმცა რამდენად ის რეალურად რომელი მათგანი რას განეკუთვნება და შემდეგ ცალკე თემაა. პირველ რიგში შემიძლია ვთქვა, რომ თურქეთში არის შემდეგი მთავარი პროფკავშირები. პირველი ეს არის თურქიში, ანუ სახელმწიფოსთან დაკავშირებული ცოტა კონსერვატიული და დღესდღეობით ცოტა კონფორმისტული პოლიტიკის მატარებელი ჯგუფი პროფკავშირული. მეორე ეს არის ჰაკიში, ანუ ცოტადად ისლამისტურ რიმიდრეკილებების მქონე ჯგუფებს აერთიანებს და შეიძლება ითქვას, რომ ისინი ამ პერიოდში მთავრობას უჭერენ მხარს, ცოტადად ტრადიციულ რელიგიურ ნიადაგზე და ბოლოს ესენი არიან ქამუემეკ ჩილერ სენდიკას, იგივე ქესკ, რომელიც უფრო ჰედეპესთან ახლოს თავის დაკავშირებული დანამატებით და უფრო დასავლურ ლიბერალურ მემარცხენე პოზიციებზე დგანან და უფრო ჰედეპესთან ახლოს არიან, მიუხედავად იმისა, რომ თვლად ქურთული მოძრაობის ნაწილად მათ ვერ ჩავთვლით. და ბოლოს ეს არის თევრიმჯი იშჩი კონფედერაცია, სენდიკალარ კონფედერაციონ, ანუ რევოლუციური პროფკავშირების კონფედერაცია, ანუ დისკ, რომელიც არის, რომელიც სათავეს იღებს 60-იან 70-იან წლების ციხე მარქსისტული მოძრაობიდან და მიუხედავად იმისა, და მიუხედავად ასეთი წარსულისა, დღეს მაინც უფრო რაღაც საშუალოა ქემალისტებსა და უფრო მარცხნივ გადახრილ სოციალისტებს შორის. და პროფკავშირების გავლენა მიუხედავად იმისა, რომ ისტორიულად 60-70-იან წლებიდან მოყოლებული საკმაო იყო, დღეს მათი უმრავლესობა კონფორმისტულ პოზიციაში იმყოფება და მემარცხენე პროფკავშირების გარდა არავის სერიოზულ ოპოზიციურს არ წარმოადგენს. ისლამურ ფემინიზმს. ისლამურ ფემინიზმს. რაც შეეხება ფემინიზმს, თურქეთში ფემინისტური მოძრაობა საკმაოდ სუსტია და ძირთადად ქემალისტური მოძრაობის ჩარჩოებში მოქცეული. რაც შეეხება დასავლური სტილის ფემინისტებს, ან ქურთულ მოძრაობასთან დაკავშირებულ ფემინისტებს, ან ისლამურ ფემინიზმს, ისინი საზოგადოების სერიოზული ნაწილის ნაწილისათ მის თავიანთი იდეების პოპულარიზაციას მათ შორის ვერ ახდენენ. ვინაიდან დასავლური სტილის ფემინისტები სერიოზულად ვერ აღიქმებიან და ამის მომსწრე არაერთხელ გამხდარვა. რაც შეეხება ისლამურ ფემინიზმს, კი, მსგავსი ტენდენციები არის და იმ კუთხით, რომ მაგალითად აღმავლობისა და სამართლიანობისა და აღმავლობის პარტიამ ქალთა დასაქმების და მსგავსი რაღაცების კუთხით იგივე თავსაფრიან ქალებს ძალიან ფართოდ გაუხსნა კარიერული გზა მსგავსია. კი, ისლამური ფემინიზმის გარკვეულ ელემენტებს მიუხედავად ბევრი წამყვანი პოლიტიკოსის მისოგინიური ენისა, აქეფეს ადრეულ პოლიტიკაში ხვდებით. და რაც შეეხება ქურთულ მოძრაობასთან ასოცირებულ ფემინიზმს, ის მხოლოდ ქურთებით დასახლებულ რეგიონებში დიდ ქალაქებშია გარკვეული გავლენის მქონე და რაღაც საშუალოა აბდულა ოჯალანისა და მარქსისტული ფემინიზმის იდეებს შორის. რაც შეეხება ბოლო მესამე შეკითხვა, რომელიც განათლების დონეზე მკითხეს და ვფიქრობ ცენტრალურია თანამედროვე თურქეთში. განათლების დონის მიმართ თურქეთის ხელისუფლების დამოუკიდებლობა ძალიან საინტერესოა. განათლების ისლამიზაციაზე ვფიქრობ საკმარისად ვისაუბრეთ. ახლა ძალიან საინტერესო ტენდენცია იმისი, რომ ხელისუფლება მიზანმიმართულად ანგრევს განათლების სისტემას და ახდენს მის ისლამიზაციას. მისი მიზეზი ძალიან მარტივია. თურქეთის ახლანდელ ხელისუფლებას ესმის დემოკრატია, როგორც უმრავლესობის ტირანი, ანუ საარჩევნო უმრავლესობის საფუძველზე ლეგიტიმაცია. და ვინაიდან ამჟამდელ სახელისუფლებო პარტიის ამომრჩეველთა უმრავლესობას შეადგენს სწორედ ეს გაუნათლებელი ხალხი, შესაბამისად ხმების მოპოვების გრძელვადიანი მეთოდებიდან საუკეთესო არის მოსახლეობის დონის დაწევა ამ პარტიის ამჟამდელი ამომრჩევლის დონემდე. ანუ ეს მართალია. ბოლო შეკითხვა თუ არის სამე? ერდოღანის ლეგიტიმაციისას ეკონომიკურ პოლიტიკა როგორც ადგილს ზოგს ცნობილია, ერთ-ერთი რაზის გამოც ის არის წარმატებული დიდ დარგში ეკონომიკური, თუმცა ასევე ცნობილია ეხლა რამდენი პოლიტიკა აქვს, სადაც ცნობილია რომ რესურსების ხრივ სტეიტ პოლისი ასე სახელმწიფო ხელში არის სიტყვაზე ნავთობის სრულად და ატრიბუტის პოლიტიკას ახორციელებს და თავის მხრივ სოციალური პოლიტიკა. ერდოღანის წარმატებაში მართლაც დიდი როლი შეასრულა ეკონომიკამ, მაგრამ ეს პირველი ამის განსაზღვრული გახდა ორი ძირითადი ფაქტორი. პირველი, ეკონომიკური კრიზისები, რომლებაც დაასამარა წინამთავრობების ლეგიტიმაცია, და მეორე,
80-იან წლებში დაწყებულმა საბაზრო ლიბერალიზაციამ შედეგის გამოღება დაიწყო სწორედ 2000-იან წლების დასაწყისში. ანუ ერდოღანამდეც გარკვეული ტენდენციები შეინიშნებოდა. ანუ მაგ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ გაუმართლა კიდევაც, თუმცა არის მეორე რამ, რასაც ვერ დაუკარგავთ ერდოღანს. მან მართლაც შეკრიბა დასავლეთში განათლება მიღებული კავშირების მქონე ჯგუფი, რომელმაც უზრუნველყო 2000-იან წლების პირველ ნახევარში და 2000-იან წლებში თურქეთში საკმაოდ დიდი ოდენობით დასავლური ინვესტიციის შემოსვლა. ასევე, რაც შეეხება სოციალურ რაღაცებს, კი, მაგალითად, ჯანდაცვის რეფორმა საკმაოდ წარმატებული გამოდგა თურქეთში. მაგრამ, რაც შეეხება ამჟამინდელ რეალობას, ვფიქრობ, რომ დღევანდელი თურქეთი ძელვადიან პერსპექტივაში ვერ გაქაჩავს იგივე ტიპის ეკონომიკურ ცვლილებას, რადგანაც ისინი არიან ეგრეთ წოდებულ, აი, ინგლისურ ტერმინებ გამოვიკლოთ, mid-income trap, ანუ საშუალო შემოსავლის მახე. ანუ თურქეთმა გადალახა ინდუსტრიალიზაცია, მაგრამ მაღალ ტექნოლოგიურ მრეწველობაზე გადასვლისთვის მას არ აქვს შესაძლებლობა. მისი განათლების სისტემა ვერ უზრუნველყოფს მაღალ ტექნოლოგიური მრეწველობის განსავითარებლად საჭირო კადრების მომზადებას. ხოლო მეორეს მხრივ, მისი ამჟამინდელი სიმდიდრე არ არის საკმარისი უცხოეთიდან მსგავსი მრეწველობის შესაქმნელად კადრების იმპორტისთვის. შესაძლებელია თუ არა ამ ყველაფრის უკან მაინც გავიყო ხელისუფლება და ხელოვნურად შეიქმნა საბაბი, რომ შეეძლო ამდენი ადამიანის სამსახურებიდან გათავისუფლება და დაპატიმრება. და ფიქრობ თუ არა, რომ სირიელ ტოლმილებს არჩევნებამდე მიანიჭებს ხელისუფლება მოქალაქეობას, რომ თავისუფლად გაიმარჯვოს და ის 50% შეინარჩუნოს ამ უშველეთმა. იმიტომ რომ მე მაინც მიმართია, რომ არსებული რეალობიდან არ არის რეალური, რომ რეიტინგი ნამდვილად მაღალი ჰქონოდა ამ ბოლო მოვლენების შემდეგ, რაც არ უნდა ტელევიზიით ასეთი რეიტინგები ვანახონ. და მაინც შეგოსიას დავფიქსირებ, ისლამიზაცია იმდენად ისმის, ისევ საუბრობ თითქოს ისლამი რაღაცა ცუდია ან რაღაცა ტერორისტულ რელიგიას დამკვალ საქმე, თითქოს მაინც ფარულად იგულისხმება. ეს ნამდვილად ასე არ არის. ჩემი პოზიციას დავფიქსირებ, ისლამიც როგორც ყველა კარგი რელიგია, ყველა რელიგია პოლიტიკეთეს ფარაგებს და უბრალოდ არსებობს გარკვეული ჯგუფი ვაჰაბიტები, რომლებიც ადრე ახერხებდნენ, რომ თითქოს მუსლიმები არიან და მუსლიმების სახელით გამოდიან. მომავალში დამეწმოთ, არ არის გამორიცხული შორეულ მომავალში, რომ ქრისტიანული რელიგიის სახელითაც გარკვეულმა ჯგუფებმა ჩაიდინოთ დანაშაული. ეს ნამდვილად არ იქნება დაკავშირებული თვითონ ქრისტიანულ რელიგიასთან. კარგი. ანუ მე თვითონაც გავაკეთებ ერთ კომენტარს, რომ უბრალოდ სეკულარიზმს უპირისპირებთ ისლამიზაციას და არაფერი სხვა. ტერორიზმს არ გულისხმობთ. კი ბატონო. ხო, დავიწყოთ იქიდან, რამდენად ეს გადატრიალება იყო დადგმული. ამის ხა არც დამადასტურებელი, არც უარსაყოფის საბუთები არა გვაქვს. Ну, გარდა იმ ფაქტებისა, რომ საკმაოდ ცუდად იყო ახსნილებული ეს გადატრიალება, თვითონ პრესაში გავრცელებული ინფორმაციით ბატონი ერდოღანი ორჯერ გადარჩა სასწაულებრივად, ჯერ გაასწრო მის სალიკვიდაციოდ გამოგზავნილ სპეცდანიშნულების რაზმს და მერე თვითმფრინავი, რომელთაც ისტამბულში მიფრინავდა, არ ჩამოაგდეს, თუმცა მიზანში ყავდათ. სხვას ვერაფერს ვერ უთქვი. რაც შეეხება 3.5 მილიონი სირიელისთვის თურქეთის მოქალაქეობის მინიჭებას, როგორც ვიცი, არ ამგონი ახლა 3.5 მილიონს ვერ მიანიჭებს, თან ეს სხვა პრობლემებთან არის დაკავშირებული. ეს 3.5 მილიონი გახდება თუ სრულფასოვან თურქულ მოქალაქეობას მიიღებს, გახდება ყველა იმ თურქული სერვისის მომხმარებელი. ამას დამატებული ის, რომ თურქეთის სასიცოცხლოდ არის დაინტერესებული, რომ მიიღოს ჰუმანიტარული დახმარება ამ სირიელი ტოლვილების შესანახად მოსავლელად. თუმცა თუ არ მეშლება და სანდრო შემისწორებს თუ მეშლება, ადგილობრივ არჩევნებში უკვე იყო შემთხვევები, როცა სირიელი ტოლვილებს მისცეს უფლება. და ამას ერთ დავამატებ, ერთ თუ არ შეიცვალა, ერთი სირიელი ტოლვილი უკვე დაღუპულია ერდოღანის ხარეს იბრძოდა ამ გადატრიალებაში და უმრავლესობა თურქეთში მცხოვრების სირიელების იყო ერდოღანის ხარეს ორი მიზეზით. პირველი, უმეტესობა მათი სუნიტია და ერდოღანი უჭერს ხარს ამ სუნიტურ დაჯგუფებებს, რომელიც სირიაში იბრძვიან, და მეორე, ზოგი მათგანი აცხადებს, რომ მათ უკვე უცხოვრიათ ბაშარ ასადის დიქტატურის ქვეშ და იციან რა იქნებოდა, რომ მათ ეცხოვრათ მორიგის სამხედრო დიქტატურის ქვეშ. რაც შეეხება იმას, იდგა თუ არა ამ ყველაფრის უკან ხელისუფლება, ვფიქრობ, რომ მხოლოდ და მხოლოდ
გარკვეული როლი ჰქონდა. ანუ სავარაუდოდ გადაწყვეტილების გეგმა არსებობდა, მაგრამ დაზვერვა მამის შესახებ ადრე შეიტყო და ნაცვლად იმისა, რომ დაებრკოლებინა შეთქმულების ინფილტრაციის გზით, მოახდინა მისი მიმართვა იმ მიმართულებით, როგორც მას სჭირდებოდა, რადგან თუ თურქულ მედიას ფილმე თვალყურს ახლოდა ნადევნებს, ყველას ესოდინება, რომ ბევრი საკანონმდებლო ცვლილებისაც, რაც ახლა საგანგებო მდგომარეობაში მისპირობებში იქნა მიღებული, ერდოღანი კარგახანი ნიადაგს ამზადებდა და მიზეზს ეძებდა. ანუ იმის თქმა, რომ ეს ყველაფერი მთლიანად სპექტაკლი იყო, ვფიქრობ, სწორი არ იქნება, მაგრამ ხელისუფლებას რომ როლი არ ჰქონდა, არც ამის თქმა იქნება სწორი. ანუ სავარაუდოდ ეს იყო რეალური გადატრიალება, რომელიც ადრევე გაიშიფრა და მიმართული იქნა იმ გზაზე, რომელიც ხელისუფლებას სურდა. და რაც შეეხება სირიელი დევნილებისათვის მოქალაქეობის მინიჭებას არჩევნებამდე, ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდება, რადგანაც რეჯიპ ტაიპ ერდოღანის მიერ მიღებული ხმების საკმაო ნაწილი არის ნაციონალისტური მოძრაობის პარტიის, ანუ თურქული ულტრანაციონალისტური პარტიის ამომრჩევლების ხმები, რომლებმაც სამშვიდობო პროცესის დასასრულის გამო ისევ ერდოღანი ამჯობინეს და სირიელი დევნილებისათვის მოქალაქეობის მინიჭება ამ ხმების დაკარგვას ნიშნავს და ამ ხმების დაკარგვამ შესაძლოა გაუთვალისწინებელი შედეგები გამოიწვიოს ერდოღანის ძალაუფლებისათვის. ანუ ეს არ მოხდება არჩევნებამდე და სავარაუდოდ არც მერე იმ მიზეზების გამო, რომელშიც ბატონმა გიორგი მისაუბრა, თუნდაც ეკონომიკურის. მადლობა მომხსენებლებს, მადლობა თქვენ მომბრძანებისთვის და follow ჩვენი გვერდი Facebook-ზე და სხვა შემთხვევებში სხვა დისკუსიებზეც იმედია გიხილავთ. მადლობა მომბრძანებისთვის.